აბა, განვაგრძოთ. ჩვენი შემდგომი, ასე ვთქვათ, დავალება ეხება რუკას. რუკის მიხედვით დაასახელეთ საუკუნე და მოვლენა. აბა რა გიწერიათ აქ? 19 საუკუნე. 19 საუკუნე ყირიმის ომი. ხო. როგორ მიხვდით რომ 19 საუკუნე იყო? იმიტომ წელი 1853 წელი ეწერა და ამ წლის მიხედვით გავარკვიეთ რომ ეს არის 19 საუკუნე და ყირიმის ომი რომ იყო როგორ მიხვდით? მასმე განმეწერა და ქულა გავინახებოდა. შემდეგ აი ზოგადად აქ ძალიან მარტივი რაღაცა, სულ რომ ჩინური რუკა მოგივიდეთ. ნახეთ, სულ რომ ამ წელი პრობლემებია და თან რუსეთიდან რო იმპერია ოტომანები რო ეწერა, მაგას მოხდი რომ ყირიმის ომი იყო. დიახ, ამას გულისხმობს ზუსტად. სულ რომ თქვენ მოგივიდეთ ჩინური რუკა, აუცილებელია გაიაზროთ ერთი მთავარი დეტალი, რომ მნიშვნელოვანია გაიაზროთ ერთი მთავარი დეტალი, რომ თუ წლები კარგად იცით, აი დამიჯერეთ ყველგან და ყველაფერში ფაქტობრივად იქნებით ბევრად უფრო კარგად რა, ანუ არაფერი არ გაგიჭირდებათ და გექნებათ ბევრად უფრო კარგი შედეგი ყველა დავალებაში ფაქტობრივად, იმიტომ რომ როცა არ იცით და არ ვიცით წლები, დაყრდნობილი ვართ არსებული გარემოს გათვალისწინებით პატარა რაღაცეებზე, რომელიც საერთოდ შეიძლება არც გამოგვადგეს და ვერანაირად ვერ მოახერხოთ მისი ვერ გამოვიყენოთ ვერანაირად. ამიტომ აუცილებელია გავიაზროთ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი. თუ წლები ვიცით, რუკაშიც, არჩევით ბოლოიან დავალებაშიც და თითქმის ყველგან გარანტირებული გვაქვს ჩვენ ქულის აღება. უმეტესწილად ასეა. ამიტომ თავარი პირობა ისწავლეთ წლები კარგად, გექნებათ კარგი შედეგი. ბევრად უფრო. კარგით, ეს არის 19 საუკუნე ყირიმის ომი. იმპერიო რუსო, რუსეთის იმპერია, იმპერიო ოტომანო. ეს არის ოსმალების იმპერია, რომელიც გამოკვეთილია აქ. კარგით, რუკის მიხედვით დაასახელეთ ყველა მონაწილე ქვეყანა. აბა საიდან უნდა მიმხვდარიყავით? რა დაწერეთ თქვენ? მონაწილე ქვეყნებში. რუსეთი, ოსმალეთი და ბრიტანეთი? საფრანგეთი, ოსმალეთი და საფრანგეთი მიწერია. და ამას ანგლო ეწერა საწაიღე ეგ. ანგლო France, ხო? ინგლისი, საფრანგეთი. ანუ პასუხი გაქვთ ლეგენდაში. ნახეთ მეგობრებო, რუსეთი, ოსმალეთი, ინგლისი, საფრანგეთი იქნებოდა ამ რუკაში პასუხი. საიდან უნდა გავიგოთ ეს? აი, ლეგენდაში გვიწერია პასუხი. და ამის მიხედვით ძალიან მარტივად გავიაზრებდით უკვე. ანუ თუ თქვენ დაუკვირდებით რუკაში ქულას ვერ დაგაკლებთ. ვერ დაგაკდებათ ქულა. აი ძალიან რთულია რომ რუკაში ქულა დაკარგოთ თუ დაკვირებული იქნებით. დაასახელე მიმდინარე ომის წლები. ერთი წელი ისედაც მოცემული გვაქვს. და ახლა უნდა დავასახელოთ მეორე მოვლენა. რომელი იქნებოდა ეს მოვლენა? 1956 წელი.
1856 წელი. აქაც ნახე იგივე წლები შეგხვდათ ფაქტობრივად, ხო? ანუ ყურადღება უნდა მიაქციოს თქვენ რეალურად წლებს და აუცილებელია ამის მიხედვით ბევრ რაღაცას, აი ძალიან მარტივად განსაზღვრით ბევრ რაღაცას. თუ წლები კიდევ ერთხელ ვამბობ, კარგად იცით, ძალიან მარტივად განსაზღვრით ბევრ რაღაცას და შედეგით შესაბამისი გექნებათ. კარგი, შემდეგი აბა კიდევ ალექსანდრე, თქვენ მომყვებით ბრძოლობაში აქ ხართ? ხო, ძალიან გთხოვთ, ან ჩაერთეთ ხოლმე, იმიტომ რაღაცა გონია, რომ მე ვეღარ იმაშრები. კარგი, შემდეგი დაბომბილი ადგილის დასახელება და წელი. აბა? სინოპიმა 1853 წელი. დიახ, ეს ახლა ამის ცოდნა არ იყო საჭირო, როგორ უნდა გაგეგოთ? ისევ ლეგენდას გახსნიდით, დიახ, რასაკვირველია. ისევ ლეგენდას გახსნიდით, ამ ლეგენდაში თქვენ ისევ გაქვთ მოცემული ინფორმაცია, ბომბარდეო, აი ნახეთ გიწერიათ აქ, დაბომბილი რა ნაწილი და აი ამ ნაწილის მიხედვით ამას ასეთი ფერით უნდა მოგეძებნათ მერე რუკაზე, დაბომბილი სად იყო, აი ასეთი აფეთქება და თქვენ ხედავთ სინოპს 1853 წელი და ფაქტობრივად ეს იქნებოდა უკვე პასუხი. ვინმეს ჰქონდა ეს პასუხი შეცდომით? ხო. ანუ რეალურად რუკაში თქვენ ეს არის გართულებული, აქ პირდაპირ ღია პასუხი უნდა დაწერო და ეს კიდე გამარტივებულია, იცით თქვენ რომ რუკას აქვს 4 სავარაუდო პასუხი. ანუ თქვენ რეალურად პასუხების ძებნაც აღარ გჭირდებათ. პასუხები მოცემულია, უბრალოდ უნდა შეადაროთ. ეს პასუხი ჯდება და არის რუკაზე თუ არ არის. ანუ თქვენ ღია კითხვები კი არ მოგდით რუკაზე, არამედ მოგდით 4 არჩევით ბოლოიანი პასუხი და ესენი უბრალოდ უნდა შეადაროთ და ამის მიხედვით გამოკვეთოთ, რომ მარტივი რომელია გამოსარცხი და რომელი არ არის გამოსარცხი. ძალიან მარტივია, ასე რომ აი კიდევ ერთხელ ვამბობ, რუკაში ეს იცოდეთ. ეს იცოდეთ, რომ რუკაში არ შეიძლება კი არა. ან მოდი ასე ვიქცე, რუკაში აკრძალული გაქვთ, რომ ქულა დაკარგოთ. ანუ განა არ შეიძლება და აკრძალული გაქვთ, რომ აქ ქულა დაკარგოთ, იმიტომ რომ შეუძლებელია ამ დავალებაში თუ მოსწავლე აზროვნებს, ქულა დაიკარგოს. ხო? და მე ვიცი რომ თქვენ აზროვნებთ, არა თუ აზროვნებთ, არსებობთ, მაშასადამე. ხო? კარგით. განვაგრძოთ. ნახე, ვიღაც დაწერდა პირდაპირ სინოპს და არ დაწერდა წელს და იქნებოდა შეცდომა. ვიღაც დაუკვირვებელი. ხო? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი. მე რუკის მიხედვით დაასახელეთ სამხრეთ კავკასიაში ოსმალთა მიერ დაკავებული ქალაქები. აქვს 2 ქულა. ყოველთვის გახსოვდეთ, როცა ქულის წონა 2-ია, 3-ია, ეს ნიშნავს, რომ 2 მინიმუმ პასუხი სჭირდება და ამის მიხედვით უნდა გაყვეთ. ჩავდივართ, ეხლა კავკასია თუ არ ვიცით, ეგ ცალკე საკითხია, მაგრამ სამხრეთ კავკასია. და უნდა ვიპოვოთ აღებული ქალაქები, მაგრამ ნახეთ რამდენი სიმბოლოა, როგორ უნდა ვიპოვოთ ახლა. პლაზა ფუერტე, კონცენტრაციონ დე ტროპას, ანუ ადგილი ტრუპს, ანუ ჯარისკაცების ადგილი, აღებული ქალაქი და ბრძოლები. და ფაქტობრივად ჩვენ გვაქვს მწვანე ნიშნულები კიდევ. და რომელია აბა მაგალითად აღებული ქალაქები? მინიმუმ ქალაქებიო და რომელ ქალაქებს დაწერდით სამხრეთ კავკასიაში? აი რა გიწერიეთ აბა თქვენ? მას მე ახალციხე და ახალქალაქი მიწერია. ახალციხე და რუკის მიხედვით რო არის აი კითხვა როგორ იწყება მარიამ. ნახე რუკის მიხედვით რას ნიშნავს?
დიახ, უკაზე უნდა იყო. ხო, რასაკვირველი, ან პასუხი არის რუკაზე. და რუკაზე ერთი გეთანხმები რომ ახალქალაქია. დიახ. დიახ. და მეორე რომელი? მას ახალციხე მეგონა, აი მაგის ემოთვი. ახალციხე, ხო, მაგრამ ახალციხე რო გაშავებული არ არის, აბა სადმე ასეთი ვარსკვლავია, როგორც ახალქალაქს აქ. მე ბათუმი წერი. დიახ. ბათუმი და ახალქალაქი. ეს იქნებოდა ერთ-ერთი პასუხი. ბათუმი და ახალქალაქი. სხვებს რა გაქვთ? აბა, მარია. მას მე რაღაც ძალიან დებილობა მიეცა. ხო და მითხარი რომ გავარჩიოთ რომ დაგამახსოვრდეს ეგ შეცდომა. მოლდოვა რატო დაწერე? ესე იგი შენ აგერია ქალაქი ქვეყანაში. ან ქვეყანად წაიკითხე. უფრო მგონია რომ ქვეყანად წაიკითხე და დაწერე, მაგრამ ერთი მაინტერესებს, მოლდოვა სამხრეთ კავკასიაშია? რა ვიცი. ხო, ეგ აგერია აშკარად. ესე იგი სამხრეთ კავკასია არის საქართველოს ნაწილი, ან კავკასიის ნაწილიდან და მოგეწერა და შესაბამისად აქ იქნებოდა ეგენი რაც თქვით. ალექსანდრე, თქვენ სწორად გქონდათ? დიახ, და ისმენდეს ანუ ფორტ სენტ ნიკოლასი ანუ ეგ ქალაქი იქნება? არა, თვითონ ეწერია რომ ფორტია და ქალაქად ვერ ჩავთვლით რასაკვირველია. ხო, ეგიც ძალიან კარგი კითხვაა, მადლობა მაგ კითხვისთვის. აი და ეგეც დამაბნეველია, ნახეთ, სპეციალურად არის ეგ გაკეთებული, რომ მე რომ დამეწერა ნებისმიერი აღებული ადგილი, მაშინ ფორტი რო დაგეწერათ, მაშინ იქნებოდა სწორი. მაგრამ თქვენ გიწერიათ ქალაქები და თუ Fort Saint Nicholas, წმინდა ნიკოლასის ფორტი ვერ იქნება ქალაქი, რასაკვირველია, ფორტია, საყრდენი პუნქტია, მიუხედავად იმისა, რომ აღებულია. და ამას თქვენ აუცილებლად უნდა დააკვირდეთ ხოლმე, რომ რაიმე არ შეგეშალოთ, აქ იქნებოდა უკვე ეგ გამოსაკვეთი და თუ ეგ დაწერეთ, ეს ნიშნავს, რომ არ დააკვირდით კითხვას. კიდევ ერთხელ ვამბობ, კითხვა წაიკითხეთ 20 ჯერ, პასუხი დაწერეთ ერთხელ. 20 პასუხი და ერთხელ კითხვა კი არ წაიკითხოთ. 20 ჯერ წაიკითხეთ კითხვა, გაიგეთ რას გეკითხებათ, ანუ ამოწერეთ, აქცენტი დასვით, ყველაფერის 5 პუნქტი გაიარეთ და ერთხელ დაწერეთ პასუხი. ნუ დაწერთ 20 პასუხს. ესეც შეიძლება ეგ აგიბნევთ გონებას. დაწერეთ ერთი პასუხი, გადაჭრით, რომელიც ყველაზე მეტად ერგება და მორგებულია და აქცენტირებულია თქვენს კითხვასთან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მეგობრებო. თუ ეს წესი დაარღვიეთ, სავარაუდოდ აგერევათ პასუხები და რაც უფრო აგერევათ, მით უფრო ცუდ შედეგზე გახვალთ. ერთი წუთით ახლა მოვალ. ხო, განვაგრძოთ აბა შემდეგი კითხვა. რუკის მიხედვით დაასახელეთ ომში არ მონაწილე იმპერია. აბა რა დაწერეთ აქ? ხო, კიდევ კარგი. რო აქ სწორად დაწერეთ, ეს არის ავსტრია და პასუხი არის სწორი. ვინმეს აქვს განსხვავებული პასუხი?
კარგით. გადავიდეთ შემდეგზე. შემდეგ დავალებაზე. რუკაში ტექნიკური, არატექნიკური რაიმე კითხვა გაქვთ, რომელიც გაინტერესებთ და კიდე ვერ იაზრებთ, როგორ უნდა დაწეროთ რუკა. კარგით. გადავიდეთ ახალ დავალებაზე. 6 ქულიანია 1799 წლის 14 ივლისს რევოლუციონერებმა აიღეს ბასტილიის ციხესიმაგრე, დაიწყო საფრანგეთის დიდი რევოლუცია. აბა გისმენ მარიამ წაიკითხე. პირველი ნადირაშვილი. მოსახლეობის მძიმე მდგომარეობა, სიგარიფე და მძიმე გადასახადები. დაასახელეთ ამ დაპირისპირების კონკრეტული შედეგი. სწორია, ერთი ქულა. მეორე მოდი ჯერ პირველი მორჩეთ, მაშინ ყველასთან. გისმენთ საფინა წამიკითხეთ. მონარქის მიერ ქვეყნის მშვიდად მართველი წერილით. სოციალური შედეგიო და მონარქი სოციალურ შედეგთან რა შუაშია? სოციალური შედეგიო, მას მე კონკრეტული მიზეზი ამიკითხა. ბოდიში, კონკრეტული მიზეზიო, რამაც და რა გიწერია მონარქის რა? მონარქის მიერ ქვეყნის მშვიდად მართვა. და ეს მონარქი ვინ იყო არ იცოდი? ვიცოდი მას. ხო და ნახე, როდესაც ზუსტად იცით, შენ ახლა ესეთ რაღაცას აკეთებ. იმდენად მიეჩვიე შაბლონურ პასუხებს, რომ ცოდნას აღარ იყენებ ახლა, მე იგრეც არ მინდა. თქვენ თუ იცით, ანუ 100%-ით თუ დარწმუნებული ხართ, ვინ არის ეს კონკრეტული მონარქი, დაწერეთ ლუდოვიკ მე-16-ის აბსოლუტური მართვა. რამაც ხალხის წინააღმდეგობა გაუსაძლისიყოფა გამოიწვია. ხო? ეს თუ ეხა მე ეგ პასუხი მიმაჩნია სუსტად, მაგრამ რო დაგეწერა უკვე კონკრეტული ანუ ნახეთ შაბლონური პასუხი არის ანუ გლებმა შემჭამონ თუ ხევში გადახვდე ეგ ჯობს ხევში გადახდე და წყალში გაცურო შეიძლება გადარჩე ხო და შაბლონური პასუხი არ გამოიყენოთ მაშინ როცა იცით პასუხი ანუ იცით გააქვთ ცოდნა ანუ გახსოვთ ყველაფერი მე მომბობ თუ თქვენ არ გახსოვთ და შაბლონურად იმიტომ გასწავლეთ თავიდან რომ შაბლონური პასუხი ნიშნავს რომ ტექნიკურად სწორად უნდა დაწეროთ და თქვენ უკვე ისწავლეთ ეს შაბლონური პასუხების წერა და ტექნიკურად სწორად წერთ ეხლა ეგ ტექნიკურად არის სწორი პასუხი მაგრამ ცოდნა უნდა დავუმატოთ ნახეთ მე ერთია რომ თქვენ გასწავლეთ ტექნიკური წერა ეს ძალიან კარგია და ეს უნდა იცოდეთ და ტექნიკურს უნდა დავუმატოთ ეხლა უკვე ცოდნა თქვენ უკვე იმ ეტაპზე ხართ რომ იცით ტექნიკურად პასუხების წერა და თქვენ უმატებთ ამას ცოდნას და მხოლოდ იმ შემთხვევაში ტოვებთ ტექნიკურ პასუხებს როცა ამ გლები შეგჭამენ ამ დინარეში ხდებით აი მაგ შემთხვევაში როცა სხვა გზა აღარ გაქვთ იმიტომ რომ პირდაპირ ტექნიკურ პასუხებს რო გადადიხარ ეს ნიშნავს რომ მართლა მაგ მდგომარეობაში მithumeτε შენ ზუსტად ვიცი რომ ეხა ლუდოვიკ მე-16 გეცოდინებოდა ისეთი ფიგურა მithumetes მაგას ვერ დაივიწყებ ასე მალე იმდენი გესაუბრეთ მithumetes რომ წარმოუდგენელი ესე მარტივად დაივიწყო ბოლო თავი მოკვეთეს და ეგეც დაგამახსოვრებდოთ მის თავს ასე რომ ეს გასათვალისწინებელია ძალიან გთხოვთ ტექნიკური პასუხები მხოლოდ მაშინ როცა სხვა გზა არ გვაქვს და თუ ცოდნა გვაქვს და ეს ცოდნა მithumetes 100%-იანია მაშინ რჩებით ცოდნას დამატებული ტექნიკური ანუ გამართული პასუხი. მარიამ გისმენთ? ახლა მე მგონი უნდა ჩაგითვალო მაინც, მაგრამ აი სუსტ პასუხად მიმაჩნია ეგ უბრალოდ რადგან აბიტურიენტი ხარ, ვფიქრობ ჩაგითვლიან მაგ პასუხს. ეგია ჩემი კომენტარი. აბა გისმენ? ქვეყანაში გაჭირვება გადასახადების გაზრდა მესამე ფენისთვის შიმშილი. ქვეყანაში გაჭირვება ნახე მიზეზი
ეგეც გასათვალისწინებელია. მიზეზი გიწერიათ. იმის გარდა რომ თქვენ ბევრ პასუხს წერთ, აქ არის ერთი ტექნიკური დარღვევა. თქვენ გიწერიათ ერთი მიზეზი. ეს ნიშნავს, რომ ამას აქვს მიზეზი. ბევრი მიზეზი კი აქვს, მაგრამ ერთი ყველაზე მთავარი უნდა ამოარჩიოთ. ამასაც მიაქციეთ ყურადღება. თუ გეკითხებიან მიზეზებს წერთ, გაჭირვება და შიმშილი თითქმის იდენტურია რაღაც კუთხით და კიდევ რა გეწერა მესამე? გადასახადების დრო და მესამე ფენის. ხო და ნახე, ერთი კონკრეტულიო და ამ შემთხვევაში საბინას პასუხი ყველაზე სწორი გამოდის, მიხვდით? ეხლა დავაკვირდი ამას და ამაზე შეიძლება გედაოთ და გაგინულოთ შენ და მარიამს. იმიტომ რომ მარიამსაც მრავლობით ფორმაში ეწერა პასუხი, მაგრამ უბრალოდ არ ჩაგით, არ გაგინულებთ, ეხლა ასეთი ბოროტიც არ ვიქნები, ვინაიდან პასუხი სწორია. უბრალოდ ძალიან მნიშვნელოვანია აბიტურიენტებიც და არა მარტო განსაკუთრებით მასწავლებლები ტესტში მარცხდებიან ძირითადად იმიტომ, რომ ისინი იყენებენ უფრო მეტ ცოდნას და არ აქვთ ტექნიკური წერის გამოცდილება. და მე ვფიქრობ, რომ თქვენ ძალიან დიდი ტექნიკური წერის გამოცდილება გაქვთ. მიხვდით? და მით უმეტეს ბოლო-ბოლო ტვინს ვასხავთ 3 საათი ყოველ 10 პარაგრაფში ერთხელ მინიმუმ თუ არ ჩავთვლით ახლა იმეებსაც დაგემატათ სახლის დამატებითი წერები ამ ანალიზს, რომ ასე სწორად დაწეროთ და საკმარისზე მეტი დრო გავიდა იმისთვის, რომ თქვენ ეს იცოდეთ. ამიტომ თქვენ აღარ უნდა გეშლებოდეთ გრამატიკულ ფორმებში რას გეკითხებიან, როგორ გეკითხებიან, მისი ჩასმა, ანალიზი და მსგავსი რაღაცები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ეხლა ჩაითვალე, ალექსანდრე გისმენთ შემდეგი. ეკონომიკური კრიზისი მითხა. ეკონომიკური კრიზისი. ხო, აი ნახე, უბრალოდ რა იყო ეკონომიკური კრიზისი? დეტალები, აი, რა გახსოვს? მაღალი გადასახადებიდან გამომდინარე, ეს ეკონომიკა ყველაფერი გაფულას. მაღალი გადასახადებიდან გამომდინარე, ან ასე დავიწყებდი მაგალითად, მესამე ფენის არაპრივილეგირებული მდგომარეობა გახდა მიზეზი მასშტაბური დაპირისპირებისა. ან ასე ხალხის უკმაყოფილება მაღალი გადასახადების, სურსათის დეფიციტისა და აბსოლუტური მონარქიის გამო მესამე წოდების დაჩაგვრა და ფისკალური უთანასწორობა. აი ფისკალური, შეგიძლიათ ტერმინია ეს ფისკალური საკითხი, გამოიყენოთ ფულთან. ფისკალური საკითხი და ძალიან კარგია. როცა ლექსიკურ ისტორიულ სიტყვებს მით უმეტეს იყენებთ, ეს მნიშვნელოვანია, რომ გამოკვეთოთ რაღაცნაირად და გქონდეთ ესეთი სიტყვები ბაზაში, რომ როცა დაგჭირდებათ რაღაც სიტყვებთან გამოკვეთოთ და ჩართოთ ხოლმე თქვენს პასუხში. ჩაითვალე. თაკო გიწერია შენ? თუ საერთოდ არ დაწერე ეს ტესტი? არა, მოსმენია. კარგი, მაშინ მოგვისმინე. მეორეზე გადავიდეთ, აბა მარიამ გისმენთ. ეხლა სოციალური შედეგი გვინდა. რევოლუციის შემდეგ გლეხებს მიენიჭათ უფლებები და ხალხს უფრო მეტი შესაძლებლობა და თავისუფლება მიეცათ. ნახე, თქვენ ხო ისედაც გეკითხებიან რევოლუციის შემდეგ რა მოხდაო? და ამის პერიფრას რაღაცო აკეთებ, იგივეს რაღაცო წერ. ანუ არ მეთვლება მას. არა, მაგას არ ვამბობ, გეთვლება, მაგრამ ტექნიკურად გისწორებ. რევოლუციის შემდეგ აღარ გინდა ფეოდალური პრივილეგიების გაუქმება. პირდაპირ დაწერე პასუხი, მიხვდი? ანუ აღარ უნდა ეს ტრამბლინი, ესეთი ასახდომი პასუხი, ანუ პირდაპირ დაწერე პასუხი, ანუ პირველ კლასელებმა რო იციან ხოლმე გამეორება. აბა დღეს გამარჯობა ბავშვებო, როგორ ხართ და
კარგად რო უნდა უთხრან რეალურად გამარჯობა და ისინიც იმეორებენ იგივეს და რაღაც ესე ატრიალებენ პასუხს ხო არა პირდაპირ კონკრეტული პასუხები და ბევრად უკეთესი იქნება ეხლა ჩაითვალე საბინა მე მიწერია რომ ოდნავ შემოვათავაზები გათავისუფლებას საიდან როგორ პასტილის დამას და მე უნდა მივხვდე მაგას ხო აი ნახე ახლაც ხო ტექნიკური პასუხი დაწერე და ეს უკვე ის შემთხვევა როცა აღარ გეთვლება ანუ რომ ვამბობ ყოველთვის არ გიმართლებს თქო გულისხმობ ამას რომ ტექნიკურ პასუხში ყოველთვის არ გიმართლებს იმიტომ რომ ეს უკვე ძალიან სუსტი ზოგადი გამოვიდა იმიტომ რომ ბევრი რაღაცის გულისხმობა შემიძლია და თქვენი ტექნიკური პასუხი არის უკიდურესი მდგომარეობა და მით უმეტეს კიდევ ერთხელ ხაზს ვუვამ თქვენ იცოდით ეს არა უბრალოდ მას რო დავწერე ძალიან დიდი გამოვიდა მაგრამ ნახე არ ვიცი ვის მოусმინეთ და ახლა მომივარდა თავში სანამ იტყვი უბრალოდ მანამდე შენ დაწერ სულ ასეთ პასუხებს ანუ შენ უნდა უბრალოდ ადგე და გააკეთო ეს ანუ რამდენჯერად შენს თავს დააჯერებ რომ ეს იყო რაღაც მიზეზის გამო არა უბრალოდ უნდა ადგე და თქვა რომ მეტეს დავწერ ასე როგორც ვისწავლე და არა აი აღარ უნდა დამჭირდეს აი თქვენს თავს ბევრჯერ უმეორეთ ერთი და იგივე რაღაცები მაგალითად ამ დავალებაში ქულა არ უნდა დავკარგო აი ამ ტესტში ახლა როწერ ქულა არ უნდა ეს საკუთარ თვითდაჯერებულობას გმატებთ და ძალიან დიდი როლი აქვს ხოთა შორის ამ პრინციპს რომ თქვენ იგივე შეცდომები აღარ დაუშვათ და დააჯერე საკუთარი თავი რომ მე ამ დავალებაში და მით უმეტეს შენ წინას პასუხიც იცოდე და ამისიც ეხლა აღარ გეთვლება იქ უკვე მარიამ გისმენთ ამას მე კითხვა ვერ გავიაზრე და მეგონა რომ ეს პირველ კითხვაში რო იყო რომ რა იყო ამის მიზეზიო მე ამას რა შედეგი მოყვა და მე კიდე დავწერე რომ რევოლუცია დაიწყო თქო და ახლა გავიაზრე რომ რევოლუციას რა შედეგი მოყვა მაგას ვეკითხებოდნენ აჰა ანუ ეხლა რისი ბრალია უბრალოდ მე ხელმეორედ წაგიკითხე კითხვა და შენ გაიაზრე ანუ შენ რა გააკეთე ეს შენ თვითონ გაყიდე ახლა საკუთარი თავი და დაადასტურე რომ შენ კითხვა ერთხელ წაიკითხე და იმდენად თავი გგონია იმდენად მაღლა ვართ ხო ფაქტობრივად რომ მე ერთხელ წავიკითხავ და მერეტი აღარ მჭირდება ანუ რა ორია რა ის სამი არა ხო ანუ სამი კი არა 7 ჯერ ვკითხულობ პასუხს ხან ის მახსენდება ხან ვინ მახსენდება და ხან 9 ჯერ ვკითხულობ და დაჟე 10 გვერდი წიგნის რომ წამიკითხავს რამე წიგს რომ ვკითხულობ მეთქი რა წავიკითხე აღარ მახსოვს ხო და ხელახლა წამიკითხავს ის 10 გვერდი ხელახლა რომ რაღაცა აზრი გამომეტან ანუ მე ხა ის კი არა მეც მე მომდის და ყველას მომსდის ეს და თქვენ რატო არ მით უმეტეს თქვენ ტექნიკურად უნდა იყოთ მზად გამოცდა გაქვთ და ქულა რო დაკარგო ასეც ახუმარო არ არის ახლა შეიძლება გეგიმებათ და მე წამხალისობ ხოლმე მაგრამ არა თქვენი დაკარგული ქულა აგვისტოში ამოგივათ აგერ ცივყავას რო სვავდი მე დამამშვიდება ვალერიანებს დაგალევნებს ვინმე და არა ეგრე არ შეიძლება ხო გირჩევთ რა თქვენთვის ვამბობ იმიტომ რომ არ მინდა რომ შემეცოდოთ აგვისტოში უკვე ისეც მეცოდებით მაის-ივნისში მაგრამ მაინც გაითვალისწინეთ რა აბა გისმენთ ალექსანდრე ანა პერსპექტივის შედეგი იყო თეოდორ ფენის პოლიტიკურ დასაწყისად. თავიდან ვერ გავიგე რა თქვი. ამ და პერსპექტივის სოციალური შედეგი იყო თეოდორ ფენის პოლიტიკურ დასაწყისად.
ამ დაპირისპირებული ფენის შედეგი იყო. ხო, სწორია. კი ბატონო, მარიამ შემდეგი მესამე. აი მაგალითად ამ პასუხში, ამ კითხვაში, ბოდიში, ამ კითხვაში მე მარტივად დავწერდი, როცა არსებობს სიტყვა ფეოდალიზმი, აი მარიამს ეწერა გლეხობის უფლებების დაბრუნება თუ რაღაც. გლეხობა არის აერთი დონის სიტყვა, მარტივად რო გითხრათ ქართულში. ანუ როცა არსებობს ფეოდალიზმი, ისეთი უფრო ბიორი ან რაღაც ესეთი, ანუ ქართულსაც ხო აქვს დონეები არა და თქვენ ნუ ცდილობთ რომ აერთი დონის სიტყვებით გამოძვრეთ. აორი დონის სიტყვებით. გამოიყენეთ ბიორი დონის სიტყვები, C1 დონის სიტყვები თუ ქართულში გაქვთ ესეთი სიტყვები. გქონდეთ, მაგრამ აი სპეციალურად ჩაწერეთ C1 დონის ქართული ისტორიული სიტყვები, ან მოიძიეთ, რა ვიცი და ისწავლეთ ეს სიტყვები სპეციალური განმარტებებით, რომ გამოიყენოთ. იმდენად საინტერესო და ლამაზია ასეთი წასაკითხი პასუხი. გულს უხარია აი გამსწორებელი ესეთ პასუხს ხედავს, რომ შენ სიტყვა ფეოდალიზმს და ფეოდალური პრივილეგიების გაუქმებას იყენებ და ასეთ სიტყვებს ძალიან დიდი ბონუსი გაქვთ. ლექსიკური, ისტორიული სიტყვები ხო ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ქართულის ესეში რომ ფრაზებს ციტატები მოყავთ. ხო ძალიან ლამაზია და წიგნიდან ამუნარიდები რომ მოყავთ და რაღაცა კამფეტივით თემა გამოდის. ეგ ხო თქვენც იცით რომ ქართულში ბევრი ქულა გემატებათ მაგაში და წაკითხვადია. და აქაც აი ამ ღია კითხვებში განსაკუთრებით აქ შეგიძლიათ გაქვთ თავისუფლება აი ამ 4 კითხვაში რომ თქვენ გამოიყენოთ ისეთი ლექსიკური სიტყვები რომელიც პირდაპირ კარგ განწყობაზე დააყენებს გამსწორებას და თავს დაიზღოთ. აი სიტყვა შეიძლება იყოს თქვენი გადამრჩენელი ფაქტობრივად და შეგიძლიათ ეგ გაითვალისწინოთ ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი. კარგი. აბა გისმენთ ახლა მესამეზე გადავიდეთ აბა. ბურჟუაზიისთვის, რადგან მათ აიღეს მართვის სადავეები ხელში. ბურჟუაზიისთვის, რადგან მათ აიღეს მართვის აი ხო, აი ძალიან კარგია ბურჟუაზია რო ახსენე ხა, შეგეძლო დაგეწერა პლებეურ დონეზე მესამე წოდება და ნუ ეგეთი ის იქნებოდა, მაგრამ ნუ ეხა პატრიცია რო ხარ და რაღაცა ტრიბუნი და რო სხვანაირად ამბობ, უკვე სხვა დონეა მაინც. კარგია, გისმენ საბინა. რესპუბლიკელებისთვის, რადგან შეძლებდნენ ქვეყანაში მონარქიის დამხობას. იცი რა, ეს მომავალში რატო გიწერია პასუხი? ანუ არ იცი რა მოხდა? არა ვიცი. ხო, იცი რა, თითქოს აი ეცადე რომ თუ რესპუბლიკელებისთვის იქნებოდა დადების შემდგების მომტანი, რადგან მათ მოიპოვეს უფლებები, მონაწილეობა მიიღეს მმართველობაში. მიხვდი აი ხო მიხვდი რას გულისხმობ? ხო, სწორია. ჩაითვალე. გისმენ? მარიამ? ბურჟუაზიისთვის, რადგან ასე დაამხობდნენ უსამართლო რეჟიმს და მიიღებდნენ სასურველს. მიიღებდნენ სასურველს? ვაიმე რა საყვარელი პასუხები გაქვს ხოლმე რა. სასურველი და რა არის სასურველი მმართველობა? ანუ აი მე ძალიან დიდი თავსატეხი გამიჩინე, რომ სასურველი მმართველობა. იქნებ მაგათვისაც სასურველი დიქტატურა, უბრალოდ დაიღალენ ამ დაჩაჩანაკებული ბებერი კაცის მოვლით და გადაწყვიტეს, რომ ჩამოეგდოთ იქიდან. ხო, ნუ სხვა გზა არ მაქვს, უნდა ჩაგითვალო, მაგრამ რა ვიცი, აი მე კიდევ ერთხელ გახსენებთ. ნუ წერთ ბუნდოვან სიტყვებსა და პასუხებს. ანუ ნისლი ხო იცით რაც არის? აი ნისლში რო გაეხვიოს გამსწორებელი, ეგეთ პასუხებს ნუ დაწერთ, რომ აი ეძებოს რა, აი მარიამ შენ ახარ? უი არა, ბოდიში. შენ ახარ მარიამ და რაღაცა სხვა რო ხდება და ანუ ალექსანდრეს რო დაიჭერს და მარიამი რო გონია. ანუ ეგეთი პასუხი არ გიგდათ, ხო?
დაფიქრდით, ან ბუნდოვანი პასუხი ყველაზე დამანგრეველია თქვენთვის. გისმენთ ალექსანდრე? ბურჟუაზიისთვის რადგან მოიპოვოს მეტი ეკონომიკური და პოლიტიკური პრივილეგიები. ხო, კი ბატონო, სწორია. არ ვიცი, შენ რატო წერ ყველაფერს სწორად, მაგრამ ანუ აი მინდა რომ რაღაცა 1-2 მათრახი გადმოვარტყა ხოლმე და არ მაძლევს უფლებას. და ალექსანდრე ჭკვიანია, იცის. თან მით უმეტეს ხანდახან ეს ლაივები ток-შოუსავით იქცევა ხოლმე რაღაცა ლალი მოროშკინას რომ მიყავს ხოლმე ისეთი გადაცემები გამოგვდის ხანდახან ჩვენი ჩართვები და თან იცის ახლა. კარგი, სწორია, ჩაითვალე მეოთხე კითხვა გადავიდეთ, აბა მეოთხე კითხვაზე. გისმენთ, მარიამ? არისტოკრატიისთვის, რადგან მათ დაკარგეს პრივილეგიები და ძალაუფლება. ხო, კარგია უკვე ტერმინები გამოყენებული. კი ბატონო, მადლობა, ჩაითვალე. ან აი უფრო გავამძაფრებდი არისტოკრატიას სიკვდილით დასაჯეს, რა ვიცი, უფრო ისეთი იყავი რა, ძალადობრივი, გაამათრახეს, თავი მოჰკვეთეს, რამე ისეთი. აი შოთი რო გიჭირავს და ნუ თან მithumetes შენ ხო იცი რა მოვიდა არისტოკრატიას. და იდეალურად ისე ნუ ეპარები რა ნელ-ნელა. ანუ რაც მოხდა დაწერეთ ის. გისმენთ საბინა? ევროპის ქვეყნებისთვის, რადგან რევოლუციის დაწყების საფრთხე მათაც ემუქრებოდა. მათაც ემუქრებოდათ, ხო? კი ბატონო, ევროპის აი ერთ დეტალს რა აკლიაბა შენი აზრით მაგ პასუხს? აბა? ევროპის სხვა მონარქიული ქვეყნებისთვის ან სხვა აი რო დაგეკონკრეტებინა, უფრო კარგი იქნებოდა და უფრო ისეთი შედეგობრივი, ანუ უფრო მიზნობრივი პასუხი იქნებოდა. ხო, საერთო ჯამში ჩაითვალე, კი ბატონო, სწორია. გისმენთ, მარიამ? მსხვილი მიწათმოქმედებისთვის ასე ისინი შემოსავალს ვეღარ მიიღებდნენ მიწათთან. მსხვილი მიწათმფლობელებისთვის ხო, კი ბატონო. ალექსანდრე, გისმენთ? არისტოკრატიისთვის დაკარგეს ნამდვილად არსებული ეკონომიკური და პოლიტიკური პრივილეგიები. ხო, ძალიან მომწონს სხვა შორის ალექსანდრე, თითქმის უნაკლო პასუხები გაქვს. და კარგია რომ ასე გაქვთ. ყველას ასე გაქვთ უმრავლესობას, მაგრამ აი განსაკუთრებულად აი ზუსტად რომ ამბობენ რომ ტყვეაში აჯესო დაახლოებით ესე გაქვთ დაწერილი და შეგიძლიათ მიბაძოთ თქვენს მეგობარს, კარგად აქვს გაკეთებული, აი დაახლოებით ამ სტილის პასუხები მარიამსაც განსაკუთრებით ბოლო ორი პასუხი კარგად ქონდა გამოკვეთილი. და მეხუთეზე გადავიდეთ. ახლა გისმენთ აბა მარიამ? მას ინგლისის რევოლუცია მიწერია და ორივე რევოლუციამ შეასუსტა მეფის ძალაუფლება და ორივეგან ბურჟუაზია დაწინაურდა. ანალოგიური მოვლენა ინგლისის ორივე რევოლუციამ შეასუსტა რა? მეფის ძალაუფლება მას. აჰა, და ორივე მოვლენამ ორივეგან ბურჟუაზია დაწინაურდა. აჰა, ძალიან კარგი, ყოჩა. ორი ქულა. გისმენთ, საბინა? Am 1917 წლის პეტერბურგის რევოლუცია რევოლუცია და ხელისუფლება დასუსტა. ვაიმე, ეხა თუ ვიწივლე, არ ვიცი, სადაც ხარ გაიქცევი. ეხა დროზე მითხარი, როდის ისწავლე რუსეთის რევოლუცია, სად? ვაიმე, მეტი არ მინდა რომ ვიღაცის ნაკითხი იყოს და ვიღაცამ გიპასუხა, ხელოვნური რო გქვია თან. ხო, მე არ ვიცი სკოლაში შენ რა ისწავლე, მაგრამ
გირჩევ რომ ცეცხლს არ ეთამაშო ჩემთან და ცოტა წარსულიდან მოიფიქრო ხოლმე რაღაცები, ჯერ ჩემთანაც არ გაქვს ნასწავლი მით უმეტეს. თორე ძალიან ეჭვებში ვარდები მე და მოგიწევს ეჭვიანი იმის ატანა. ხო, ჩაითვალე, ეგ არის მოვლენა და ფაქტები, ფაქტი ერთი. ანუ მიწერია რომ დაიწყო რევოლუცია და ხელისუფლება დაიწყო რევოლუცია არის ფაქტი? აბა რა ვიცი. შენაც ფიქრობ. ფაქტი, დაიწყო რევოლუცია და ძალაუფლება დასუსტა. ვისი ძალაუფლება დასუსტა? რისი სადაური როდინდელი? ხო? ანუ ხო ბოლშევიკების დასუსტა მას და მე რევოლუციის შედეგად. ანუ შენ უნდა მოიყვანო ანალოგიური მოვლენა. და ნახე, მარიამ ზუსტად ეწერა ორივე შემთხვევაში, ეს ძალიან კარგი სიტყვებია. ამ მეხუთე კითხვის დაწერისთვის. ორივე შემთხვევაში ეს მოხდა. და ორივე შემთხვევაში ეს მოხდა. მაგალითისთვის, თქვენ თუ მოიყვანდით რუსეთის 1917 წლის რევოლუციას, იქ დაწერდი, ორივე შემთხვევაში აბსოლუტური მმართველობა დაემხო, იქ ნიკოლოზ მეორესთან, აქ ლუდოვიკ მე-16-თან, ორივე შემთხვევაში რევოლუციამ მოიტანა ღრმა სოციალური ცვლილებები და ახალი პოლიტ-ეკონომიკური სისტემა. ხო? და ეს არის სრულყოფილი პასუხი, ალბათ. რაც ასევე შეგიძლია დაგეწერა. ასე რომ მან ფიქრობ რომ ერთი ქულა გეკუთვნის მხოლოდ ვინაიდან ეს ორქულიანია. მარიამ, გისმენთ? მას ეს არ წერია. აბა ეხა ამას როგორ დაწერდით, როგორ შეიძლებოდა ეხა? ვინ გაიკეთებდა მე ცივყავას და მაგას ხო უნდა ეხა მოგაკეთება, აბა? არ შეწუხდე. არ გინდა რა ვიცი, მოხდები რაღაცა უნივერსიტეტში და ხა ზღვარს გადალახავ, ზუსტად ვიცი, და საშუალოზე მაღალსაც აიღებ. რაც გინდა ეხა 100%-იან დაფინანსება, რატო უნდა იწვალო ისე დედა შეება დაიდგას ხრეზე ფეხები, ხელები და მიდი, არა, მე გირჩევ რომ ეს დავალება ორი ქულის მომტანია. ორი ქულა მე 200-ად გადაიქცევა და იქ კოეფიციენტებში ძალიან წადადგება და გირჩევ ამ ბოლო ორ თვეში დაიწყო წერა, სანამ გაუდექი ბადაგონის მიმტანობის ხაზს და დილით უნივერსიტეტი და საღამოს რესტორანი არ მოგიწია მუშაობა. მე მაინც გირჩევ რომ კარგი სტუდენტის სტატუსი შეინარჩუნა და ასეთი მოსწავლე იყო კიდევ. და აიღო მაღალი კი არა, უმაღლესი ქულა. თორე ნუ მე გამიხსენებ უკვე. საჯარო ავტოდაფეს მოგიწყობ და მაქსიმუმ შეიძლება კოცონზე დაგწვათ და გაითვალისწინე. ეს ქულები ასე მარტივად დასაკარგი არ არის კიდევ, გისება ალექსანდრე. თან მithumetes რა არის, ვიცი რომ შეგიძლია რა, ანუ შენ არ გეზარება ეხა რაღაცა და მე დაწერე ესეთი პრინციპი გაქვს, თორე. ალექსანდრე მეც ეს მახსოვდა რა რუსეთის ოქტომბრის რევოლუცია მიწერია და ფაქტობრივად მოყვანილი მაქვს რომ ორივე შემთხვევაში არსებული ხელისუფლება შეცვალეს ბოლშევიკებმა და ასევე ანუ საფრანგეთის რევოლუცია შეიგეს მასწავლებლის სიმაგრე და რუსეთის რევოლუცია შეიგეს დაცვის სასახლე. ფაქტები ისე. ხო, ეგ არის ფაქტების აღარ არის, ეგ არის ძალიან დეტალური ფაქტები. ასე რომ კარგია, უბრალოდ ორივე შემთხვევაში ეგ არის ერთი ანალოგი და მეორე ანალოგი ვერ გავიგე რა გეწერა. ორივე შემთხვევაში არსებული ხელისუფლება შეცვალეს, ჩაანაცვლეს. არსებული ხელისუფლება შეცვალეს. ხო, კი ბატონო. კარგი, სწორია ორი ქულა. მოკლედ მეგობრებო, ეს დავალება არის აი მართლა კამფეტივით და მე ძალიან მიყვარს ეს 6 ქულიანი დავალება. ცოტა რთულია. არ არის მარტივი, მაგრამ თუ დაფიქრდებით და გაიაზრებთ და მე ვიცი რომ თქვენი თვალსაჩინო ძალიან მაღალია ამ კუთხით რომ შეძლოთ და ეს პასუხები დაწეროთ,
ნუ ტოვებთ. ჩვევა რჯულზე უმტკიცესია. და ეს ჩვევა 9 თვე ყავისფრით და ერთხელ პასუხის დაწერით ნამდვილად არ მოდის. ეს ვიცი ზუსტად. კარგით. მარიამ, არ შეგარჩენ მაგ ყავის თმას, რომ ეხა მე არ ვსვავ და შენ დალიე. კარგი. გადავიდეთ წყაროს ანალიზზე. 38, ხო? წყაროს ანალიზის პრინციპი, მაგალითი დავალების ძალიან ისეთია მარტივი, ანუ რთული გასააზრებელი არ არის და მე გირჩევთ აქაც. ორი მთავარი კოზირი გაქვთ. აი ილია რომ ამბობს ორი ღვთაებრივი საუნჯე გვაქვს, აი აქ არის ორი მთავარი კოზირი თქვენი. წყაროს ანალიზში უნდა იყოთ მაღალი ქულა და გექნებათ მაღალი ქულა, იმიტომ რომ აქ ქულებს არ კარგავთ და რუკაში. აი 6 ქულიანი დავალება რაც წინაზე ახლა გავარჩიეთ, ეგ ცოტა სახიფათოა, ბევრი გადასავარდნებია და არჩევით ბოლოიანშიც არის რაღაცეები, სადაც შეიძლება ბომბი აგიფეთქდეთ და დარჩეთ ხელფეხ გარეშე. ასე რომ ამ დავალებებში, სადაც წყაროს ანალიზი და რუკის ანალიზი ქვია, რასაც ანალიზური დავალებები ქვია, ხო? თქვენი თითქმის ყველაფერი დამოკიდებულია თქვენს ხასიათზე, განწყობაზე, ნაყინზე ფიქრობთ, სიბრყავაზე, შეყვარებულზე თუ ტესტის დაწერაზე. და თუ თქვენს ტესტის დაწერაზე იფიქრებთ, ქულას ნამდვილად აიღებთ. მაგრამ დანარჩენ შემთხვევებში ძალიან გაგიჭირდებათ და პასუხები იქნება ისეთივე ორაზროვანი, როგორიც შეიძლება იყოს, რა ვიცი რა. ნუ მოკლედ, დავიწყოთ. პირველ შემთხვევაში არის სამეგრელოს 1 ქულა, ოდიში 1 ქულა, სულ 2, რომელი კუთხის ისტორიას აღწერს. სამეგრელოს 1 ქულა, ოდიში 1 ქულა. სულ 2 განსხვავებული თუ გაქვთ, გისმენთ. გურია მეწერა. ვაიმე, ეხა მართლა ვიწივლებ რა. რა გურია, კაცო, დადიანი რა უნდა გურიაში. ღმერთო, სად არის? მაგრამ ეშმაკმა, რომელიც არის მთესველი ამბოხებისა და მტერი ყოლისა მშვიდობისა, დადიანი სამთავროს ნუ ეს სხვაგან გადავხდი სამთავროზე, თუ როგორც იყო. ჩამოაგდო შფოთი. მოიმხრო გურიელი, ესე იგი, ნახე, მოიმხრო გურიელი, იმერელი და აფხაზი და რანაირად დაწერე, ანუ ლევან დადიანი, კოლხი და საიდან დაწერე რომ ეს გურიას ეხება, ანუ ნახე, კითხვა კიდე არის შემდეგი, საქართველოს რომელი კუთხის ისტორიას აღწერს. თუ გურია დაწერე, რატო არ დაწერე იმერეთი? ეგეც ხო წერია? ხო და ვის კითხვა, ეგ მაინტერესებს. ნახე, ერთი ცალსახა ფაქტი არსებობს ფსიქოლოგიაში. ადამიანს თუ არ აქვს პასუხი იმაზე, რაც ჩაიდინა, ესე იგი, ნუ იქ ახლა აღარ გამოქვს. ხო? ის უკვე ჩასაწერია სოფიო სალიასთან. მას უკვე სხვა კონსულტაციები სჭირდება და ძალიან გთხოვთ, ან გქონდეთ პასუხი იმაზე, რასაც წერთ, ან კიდე სხვა რაღაცებს ვიფიქრებთ და ეს თქვენთვის ძალიან ცუდი იქნება. გაქვთ განსხვავებული პასუხი კიდევ ვინმეს? ნუ რას გექნებათ ისეთ დღეს ჩავაგდე. კარგი, აბა მეორე. ვაზირისა და დედოფლის დაახლოება და მთავრის მოშორების მცდელობა 1 ქულა. მას მე პაპუნას ამბოხება მიწერია. რა გახდა? და მის მიერ იმერეთსა და აფხაზეთის მთავრობის მიუხედავად. ხო, პრინციპში ეგეც გეთვლება, დიახ.
საისა სალომე რაშვეშე საბინა ბოდიში მე ზუსტად ეგრე მიწერია მას. ანუ ზუსტად ეგრე როგორც მე წავიკითხე თუ როგორც მარიამმა არა. ხო, ოკეი. მოკლედ და თუ არ არის განსხვავებები, წყაროს მიხედვით ნიშნავს რომ პასუხი წყაროშია და ამაზე ვერ შეედავებით თუ შეცდომით ჩაწერეთ. უბრალოდ კარგი მსუყე ანალიზი გჭირდებათ და ამისთვის ბევრი მეთოდი არსებობს. რა არის მეთოდები? წყაროს სწრაფი კითხვის მეთოდი. წაიგითხოთ წყაროს სწრაფად, გაიგოთ რის შესახებ არის ეს. ამას იყენებთ ბოლო უკიდურეს შემთხვევაში, როცა დროც გაქვთ ცოტა და პასუხებზე გადადიხართ და ეძებთ პასუხებს. ან აბზაც მოკლე პატარა ამონაწერებით ტექსტს ნელა ძიმედ კითხულობთ, აკეთებთ დიდ ამონაწერს, კონსპექტს, აბზაცების დაანომრავთ და მერე პასუხებს ძალიან მარტივად დაწერთ. ან საერთოდ პირდაპირ პასუხები ესეც უკიდურეს შემთხვევაში ალბათ ძალიან ცოტა დრო თუ გრჩებათ, კითხვები წაიკითხოთ და პირდაპირ პასუხები მოძებნოთ, არც კი გაიგოთ. მაგრამ გირჩევთ, რომ ჯერ გაიგოთ ეპოქა, მოხაზოთ ქრონოლოგიური ხაზი, საიდან დაიწყო და სად სრულდება წყარო, ანუ ეპოქალური, რომ თქვენი გონება კონცენტრირდეს. თქვენს გონებას არ აქვს ესეთი შესაძლებლობები, რომ თუ არ უბრძანე რაღაცა არ გამოსდის ესე თავისით ყველაფერი და როგორც მითითება სჭირდება ყველას რაღაცის გამიმეორე, აბა შემახსენე და ასეთი რაღაცები ხო არსებობს, მასწავლებლები რო ეუბნებიან ხოლმე, ვერ გავიგე და ასე შემდეგ. გონებასაც იგივე ემართება. და ამისთვის საჭიროა რომ გაუმეოროთ კითხვა. მე რომ გეუბნებით რომ კითხვა გაუმეორეთ, რას ეძებთ, ამას გულისხმობ. რომ ხან დაიღლება და ვერ იგებს რა უნდა. და გაუმეორეთ, ანუ ეს ბრძანებაა თქვენი მხრიდან, იმიტომ რომ თქვენ ხართ დომინანტი, ვინც თქვენ ხართ და არა გონება ეგ ტვინი რა. ასე რომ ეს ფუნქციურად ასე იმართება და ეცადეთ კითხვები ისეთი რაღაცები, რაც შესაშლელია, ატრიალოთ, ანუ ამეოროთ, მანამ სანამ არ მიხვალთ ზუსტ კონტექსტამდე, ზუსტ პასუხამდე, იმიტომ რომ ეს თქვენ ბევრ რაღაცაში ხელს შეგიშლით, მით უმეტეს სტრესულ გარემოში. ჩათვალეთ, თქვენი ტვინი არის პატარა ბავშვი, რომელიც სტრესულ გარემოში ტირის. და პატარა ბავშვს უნდა დახმარება, ნუღელა, ესე რაღაცა ესეთები და გამოგივათ მე, აღარ დაიბნევით. და აღარც ინერვიულებ სხვათა შორის. გადავიდეთ მესამე კითხვაზე. რა ფორმით დაამყარა გავლენა? მის ტახტზე დასვა, მის ტახტზე თვითონ დასვა მთავარი. აბა? მისი მმართველი დაატყილოდა დასაჯე, წარდგეს სამთავრო და გურიელის ბიძას გადასცა. ხო, იგივეა, უბრალოდ კონტექსტი არ გაქვს ან დეტალი გიწერია. ერთი ქულა, მეოთხე. ძალიან გთხოვთ, თვითნებურად არ ჩაითვალოთ, განსხვავებულები თუ გაქვთ, წაიკითხეთ. მას მე მიწერია, რომ გაილაშქრა და დაიმორჩილა და ჩაითვლება ამას მიწერია. გაილაშქრა და დაიმორჩილა. არა, ეგ არ გეცვება. მაგრამ მას მე ფორმით დაამყარა გავლენაო და ხო, მაშინ გეთვლება კი, ჩაითვალე. გისმენ მარიამ? პირველ რიგში თავის მას თვალები დასთხარა, შემდეგ თავისი სიცის წინააღმდეგ გაილაშქრა, დაატყოლა და დასაჯა, წაართვა სამთავრო და გურიელის ბიძას გადასცა. ხო, სლად გაქვს. გისმენთ, ალექსანდრე ბარემ თქვენც სამიგითხეთ. წაართვა სამთავრო და გადასცა გურიის დიახ, ერთი ქულა. კარგი, გადავიდეთ შემდეგზე. მეოთხე. აფხაზები დადიანისგან თავს შეურაცხყოფილად ცვლიდნენ და ბრაზ მორეულები იყვნენ, რადგან ამან გააგდო აფხაზი ცოლი. ერთი ქულა.
კი ბატონო. მეხუთე. რამდენიმე მწევარ მეძებარი და მიმინო ერთი ქულა, რადგან აფხაზებს არც ფული ჰქონდათ და არც საქონელი კიდევ ერთი ქულა, სულ ორი. Dasme aiz neure ნაწილი მოკლედ მიწერია, მაგრამ მათ შემოსავალი არ ჰქონდათ. რადგან ხო იგივე არც ფული ჰქონდათ და არც ის ეგ არის რადგან მათ ფული არ შემოსდიოდათ და ეხლა ფული როგორ უნდა გქონდეს თუ შემოსავალი არ აქვს. სწორია. მასმა მიწერია რომ ანუ ამით აფხაზები განქონი იყვნენ მეორეში. რა იყვნენ? ანუ რამდენიმე მწევარ მეძებარი და მიმინო ამძიმე ამით აფხაზები განქონი იყვნენ. ვერ გავიგე რა ცნობილები იყვნენ რაღაცა ეგეთი ეწარა წყაროში და რა ტიპის ხარკი დაადო და რა იყო ამის მიზეზიო და რითი იყვნენ განთქმული? არა, ეგ არის ერთი ქულა დაიწერე მანდ. გადავიდეთ შემდეგზე. ეს არის მე-6. ვერ დაიპყრო, მაგრამ დაასუსტა ერთი ქულა. ძველად სამეგრელო იმერეთის სამეფოს შემადგენლობაში შედიოდა კიდევ ერთი ქულა, სულ ორი. ერენეტის იმპერიამ ძველად იმერეთის მმართველი განაგებდა იმპორტას. სწორია. მე-7. თურქეთი ან ოსმალეთი, ერთი ქულა, ორივე გეთვლებათ. მე-8. საჩუქრებს უგზავნის და ხარჯს აძლევს, ერთი ქულა. ცდილობს დაარწმუნოს, რომ მისი სამთავრო ძალიან ღარიბია, კიდევ ერთი ქულა, სულ ორი. შემდეგი მე-9. იგი არასრულებს სულთნის ბრძანებებს, ერთი ქულა. არი ახლა ირანის წინააღმდეგ ომის დროს, კიდევ ერთი ქულა, სულ ორი. გისმენთ? ხო იგივეა ორი ქულა. მას მე მიწერია ის ხარკსა და ფეხაშებს გზავნის და იცავს მთავრის ღირსებას. თავის ღირსებას ანუ ნიშნავს, რომ სულთის ბრძანებებს არ ასრულებს, ერთი ქულა და ერთი ქულა. მეორე არ გეთვლება. ალექსანდრე, თქვენთან რა ხდება? ხარკს ჩუქინდა საჩუქრებს, მაგრამ არასრულობდა ოსმალების უბნებს. ხო. კი ბატონო. მე-10, მაგრამ არი ახლა ირანის წინააღმდეგ ომის დროს ეგ არ გიწერია მგონი. და ანუ არასრულებდა მაგასაც კი მოიაზრებს, მაგრამ ანუ თავის ღირსებას როგორ იცოდა, ანუ სურვილებს რომ არ იცოდა, ანუ დაქვემდებარებული არ იყო, მაგით არას ანუ ხო, ჩაითვალე. მარიამ, აბა კიდევ წამიგითხე შენი. ის ხარკსა და ფეხაშებს გზავნის და იცავს მთავრის ღირსებას. ხო, არა, ერთი ქულა უსათოდ. მაგრამ თან ფიქრობ, რომ ორიც გეკუთნის, მაგრამ ცოტა ვერ გადავწყვიტე მანდ რაღაც. კაი, დატოვე მასე, ალბათ ერთი უნდა დაიწეროს უფრო. აი, სრულყოფილი, არასრულყოფილივით არის რა, იცავს თავის ღირსებებს, ანუ ის, კაი, ჩაგითვლი მოკლედ. კაი, ორი დაიწერე. და ბოლო, ბოლოს წინა, სომხებისა და ებრაელების ერთი ქულა, მისმა ხალხმა არ იცოდა ფულით ვაჭრობა და ნაწარმი მხოლოდ ერთმანეთზე იცვლებოდა, კიდევ ერთი, სულ ორი.
და ბოლო. დიახ. ასე მიწერია რომ ებრაელების სამხედროს რადგან ისინი კარგად ვაჭრობენ. ამის მეორე ნაწილი მგონი ხო, ეხლა მაგაზე ვფიქრობ ერთ წამს. კარგად ვაჭრობდნენ, რა არის კარგად ვაჭრობ? ხო, ძალიან ბუნდოვანი ერთი ქულა. რომელი საუკუნის ვითარებაა მე-17 საუკუნე ერთი ქულა. აბა ვიცი რა გეწერათ. კარგით. გადავიდეთ არჩევით ბოლოიან დავალებაზე ეს აქილევსის ქუსლზე. აბა მითხარით ახლა შეცდომები და დავიწყოთ ჩვენი შაბლონური წერის ტექნიკა ამ დავალებაშიც. მას მე ქრონოლოგიაში, მაგრამ ეს მგონი სწორად მახსოვს წლები და. მოდი ჯერ ეს დავალება მორჩეთ და აქ 15-ვე სწორად გააქვს? არა, მეათში მაშინ. მეათე, აბა წაიკითხე მეათე. მეორეში მაქვს. დავიკითხოთ მივყვეთ ესე მეათე კითხვა მარიამ გისმენ? მას არ ჩანს შენთან მეათე. ერთი წუთი გამოჩნდება ახლავე. დიახ, გამოჩნდა. გისმენ? სხვა მიზეზებთან ერთად რამ გამოიწვია პირველის გარდაცვალების შემდეგ იმერეთის შემოერთებისას პერიკლეს უარი. და რა გიწერია მე შენ? მეწერა მას აქ ირანის შაჰის მუხარა მეწერა. ირანის შაჰის მუხარა? დიახ. რამ გამოიწვია სოლომონ იმერეთის შემოერთებისას ერეკლეს უარი? ანუ მე მახსოვდა რომ ესე იყო ეშინოდა რომ ანუ დაკარგავდა რომ შემოერთებინა და ირანის მოდი ვიმსჯელოთ მარიამ. შენ გახსოვდა ერთია ნიშნავს რომ ფაქტობრივად რა იცი ეგ არის? მაგრამ რა არის ლოგიკა და ლოგიკური გარემოება ეს არის მთავარი. ამ კითხვებში კიდევ ერთხელ ვამბობ, არჩევით ბოლოიან დავალებებში მეგობრებო არის თქვენთვის უმნიშვნელოვანესი რომ არა ფაქტობრივ ცოდნას დაეყრდნოთ ვინაიდან მოსწავლეს სრულყოფილი სტრესულ გარემოში ცოდნა შეიძლება რაღაცები იცოდეს, მაგრამ დაავიწყდეს, ვერ გაიხსენოს ან ძალიან კარგად იცოდეს, მაგრამ მე მაგალითად მომსვლია ეგეთი რაღაცეები. აი დღემდე მახსოვს ჩემი ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული ის ფორტეპიანოზე კონცერტზე მქონდა ნელი და სწრაფი ორი ნაწარმოები. ერთი ძალიან კარგად დაუკარი და მეორე ხელები რო თავისით უკრავდა და ზეპირად რო ვიცოდი ყველაფერი 7 ჯერ დავიწყე თავიდან. და ორი ტაქტის მერე ვერ წავედი. აი წარმოიდგინეთ და მე ჩამოვედი სცენიდან ესე. ხო? ანუ ეს არის ძალიან ბუნებრივი. სტრესულ გარემოში ესეთი რაღაცეები შეიძლება მოგივიდეთ თქვენ. აი ყველაზე მეტად რო გეგონათ რომ იცოდით და არ გეშლებოდათ შეიძლება ეგ და გავიწყდეთ. ამისთვის არის ძალიან მარტივი მეთოდი რომ ეს არ მოხდეს. გაიაზრე ნელა. ჩვენ ვეძებთ რას? პირველი ეტაპი არის, ახლა ამას უნდა მიყვე. შენ ეს გააკეთე? პირველი ეტაპი, მეორე ეტაპი, მესამე ეტაპი ამ კითხვაში მაგალითად. აბა მოდი მაშინ მიყევი და მითხარი როგორ გააკეთე და სად დაუშვი თუნდაც აქ შეცდომა. განაზოგადე. კითხვა ეხება კითხვა ეხება რომ რატო არ შემოიერთებდა ვიღაცა ტერიტორიას. დიახ, ვიღაც მეფე, როგორი მეფე, როგორი ქვეყნის მეფე, ძალიან გაუბედურებული ქვეყნის მეფე, რატო იტყოდა უარს კონკრეტული მისივე მეზობელი რეგიონის შემოერთებაზე. კონკრეტულად ეს ეხება სოლომონ პირველს
აქ სავარაუდოდ სოლომონ მეორე უნდა იყოს ჩემი აზრით. იმიტომ რომ რაღაცა აცდენა ეპოქაში. სოლომონ პირველი ვერ იქნებოდა. ხო, ну კაი, თავი დავანებოთ ამას ვდობით. შეცდომით ეს არის, ეს შეცდომა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სოლომონ პირველი. ესე ვიღაც, ესე იგი, ეს არის ეპოქა, ერეკლეს ეპოქა. და რას ვეძებთ, მარიამ? რატო თქვა ერეკლემ უარი? მიზეს. ანუ დაქცეული ქვეყნის მეფე მიზეზი რატო თქვა, რომ არა, არ შემოვიერთებ. ვიღაცის მუქარა თავადთა წინააღმდეგობა თვითონ სამეგრელოს მთავრის უარყოფითმა პოზიციამ და დედოფლის ჩარევა. ხო? მოდი ახლა მივყვეთ ირანის შაჰი რომ მემუქრება. რას ნიშნავს ეს ანუ? აი როგორ მემუქრება? თუ ტერიტორიას შემოიერთებს სახელმწიფო ხო გაძლიერდება მას და ირანის შაჰს არ უნდა ალბათ გაძლიერება და აიმუქრებოდა ამას. ხო და იცი რა მეინტერესებს, აი ესეთი ფაქტი გახსოვდა? ანუ მას სიმართლეებითაც ბედაგი გამოვიცხე ეგრევე, იმიტომ რომ იმერეთ ხალხთა წინააღმდეგობა ზუსტად მახსოვდა რომ არ იყო. სამეგრელოს თავად უარყოფითი პოზიციაც მივხვდი რომ არ იქნებოდა და დედოფლის ჩარევა და შაჰის მუქარა დარჩა და ახლა დარეჯანი თუ ჩაერი ამ საკითხში ნამდვილად არ მახსოვდა და ამიტომ ლოგიკურად მივიჩნია რომ შაჰი დაემუქრებოდა და თავის გავლენას ვერ გაავრცელებდა ერეკლე და თან იცი რა მაინტერესებს? აქ არის ერთი საინტერესო ლოგიკური დეტალი, მარიამ. თუ მე შაჰის მუქარა მაქვს, ანუ შაჰი მემუქრება რითი, რომ შენ თუ იმასთან გაერთიანდები, ან რა ვიცი, შემოიერთებ, ქართკახეთი, შენ ერთი რაღაც არ გახსოვდა, ყველაზე ქართკახეთი ვის აქვს დაპყრობილი? ვისი გავლენის ქვეშ არის? ირანის მას. დიახ, ეს ძალიან მარტივია და თუ ირანის გავლენის ქვეშ არის, ეს რას ნიშნავს, რომ ქართკახეთი ვის ინტერესებს ატარებს? და რაღაცა უნდა დაემუქრო მაშინ იმერეთის შემოერთებაზე, თუ ეს ხო ლოგიკაა, ნახე, ფაქტი შეიძლება სხვა რამეა, მაგრამ ლოგიკა გეუბნება, რომ მე თუ შენ ინტერესებს ვატარებ და იმერეთის სამეფო შემოერთება მინდა, ეს დაახლოებით, ну აპრიორი ლოგიკური ხაზით წავიდეთ. ეს ხო შენს ინტერესებსაც წასასხამს. ვისაც ეწინააღმდეგება რუსეთს მოეწონებოდა კონფლიქტური არეულობა, არ მოეწონებოდა მაგალითად და ოსმალეთი. ხო? და აი აქ არის ლოგიკა, ლოგიკა ეს არის. ლოგიკა ის არის, რომელიც არაფერს არ უნდა შეახო. შენ ფაქტები არ უნდა შეახო ლოგიკას. ანუ თქვენი მთავარი იდეა არის, რომ ლოგიკას არ შეახოთ ფაქტები. აი ამ შაბლონური ტექნიკის ამ დავალებაში განსაკუთრებით ტექნიკის მთავარი კოზირი არის, რომ ლოგიკას არ შეახოთ ფაქტები. ანუ დაივიწყეთ, რომ დედა ან მშობელს რა ქვია სახელი, დაივიწყეთ ეგენი. უბრალოდ მშობელი დაარქვით რა. და მშობელი როგორი უნდა იყოს, ანუ კარგი მშობელი. იმიტომ რომ ლოგიკა ხო ყოველთვის ცუდსაც და კარგსაც ობიექტურად აფასებს. და ეს არის მთავარი პირობა აი ამ შაბლონური წერის ტექნიკით. მე მგონი აი ახლა ხსნი, აქამდე არ ამიხსნი ასეთი რაღაც, მე მგონი ყველაზე კარგად ახნახსნი, ესე მგონია. ეს უნდა დაინახოთ თქვენ ზუსტად, აი თქვენ არ უნდა განსაჯოთ ესე. უბრალოდ ჩახვიდე გარემოში, ჩახვიდე იმ გარემოში, ყოველდღიურობა შეაფასო და თქვა, ეხლა მე თუ ვარ იმის ინტერესის გამტარი, ლოგიკურად იმის ინტერესი კარგი იქნება, ეხლა მე თუ შემოვიერთებ იმერეთს,
იმიტომ რომ სხვაგვარად აქ აჯანყება მსგავსი რაღაც უნდა ეწეროს, რომ მე მაშინ მივხვდე მაგ დეტალს. ნუ კაი. ეს ერთი გავიგეთ, ანუ ყველაზე ლოგიკურია, რომ ვიღაცები იმერლები თვითონ მეწინააღმდეგეებიან და ამიტომ ვერ შემოვიერთე, ხო? ისედაც დაპყრობილი ვარ. ანუ ეს ყველაზე ლოგიკური შეიძლება იყოს. B სამეგრელო რა შუაშია იმერეთთან, ხო? გამოირიცხა და დარეჯანი ვინ არის? დედოფალია, აი თვითონ მეუბნება, დედოფალი ჩაერია. რა არის ეს? რას ნიშნავს? დედოფალი ჩაერია მეფის საქმეში. ნუ ქალებმა დაგუპესო, ნათქვამია, ხო? ქალებმა დაგუპეს შენ, ქალებმა. იმაში რომ შერეკილებში. ეს ეს ლოგიკა არ არის ასაკურელია. მაგრამ აი რა არის აქ იდეა? ორი ლოგიკური ფაქტი გაქვს, ძალიან ლოგიკური, რომ თავადები მეწინააღმდეგები არიან, რომ შემოგიერთდეთ და დედოფალი ერევა. აი აქედან ლოგიკური ყველაზე იქნებოდა ალბათ B, მაგრამ ეხლა ცოტა ფაქტობრივიც რო ჩავთოთ, აი დედოფლის ჩარევა ისეთი კონტექსტია მეფესთან ერთად, რომ გამომდინარეობს თუ არა D პასუხიდან B. D პასუხიდან B. დიახ. ლოგიკურად. აი შენ ამიხსენი, რატო გამომდინარეობს? ნახე, არსებობს ამ დავალებაში, არჩევით ბოლოიან დავალებაში ძალიან საინტერესო რაღაც არსებობს. გამომდინარეობს თუ არა ერთი პასუხიდან მეორე, ეს დაიმახსოვრეთ. მას წინააღმდეგობა და ჩარევა იქაც. ანუ ორივეიდან წინააღმდეგობა. დიახ, ანუ ვიღაცა რო ჩაერია, ამათ შეიძლება წინააღმდეგობა, იმიტომ რომ ერთია რომ მე ვალაგებ შენთან რაღაცას და მესამე პირი რო ერევა, ხშირად კონფლიქტური სიტუაცია იქმნება. ჩარევას მოხვება ხშირად წინააღმდეგობა და სულ რო თავი დავანებოთ იმერელ თავადებსა და ვიღაც დარეჯანს, ნახე ყველაზე მთავარი დეტალი, ჩარევამ და მიზეზს ვეძებთ, მუქარა არის პირველი საწყისი. გემუქრები. დავანებოთ ირანის შაჰსაც თავი. გემუქრები რომ არ შეიერთო. კაი, ვერ გაიგე. ჩავერიე უკვე. და ჩარევა აპრიორი იწევს წინააღმდეგობას და წინააღმდეგობა უკვე შედეგია. ხო? ამის გამო მე ვამბობ უარს, მაგრამ რის გამო მიზეზი რა იყო? ქალო, გაჩერდი რა დაჯექი შენ სადგილზე და თავი დამანებე, მე თვითონ მოვაგვარებ, აი გარის მიზეზი, ხო? ანუ დედოფალ დარეჯანმა გადაწყვიტა რომ გავლენები გაევრცელებინა იმერეთზე და რაღაცა ზღაპრული კოშკები აიგო, რაც ერეკლესთან დიდად არ გამოვიდა და ფაქტობრივად იმერლები წინააღმდეგობაში მოვიდნენ და პასუხი არის D. ეს არის ლოგიკა. ამას ამტკიცებდნენ სქოლასტიკოსები თავიდანვე აპრიორი. ეს უნდათ, რომ თეოლოგიაში მიეღოთ, რომ ღმერთი რო აღსდგა, ქრისტე რო აღსდგა, როგორ აღსდგა უნდა დაასაბუთო, როგორც კიდე ისე დაასაბუთე. და ამისი მტკიცება ესე დაიწყეს, ანუ შენ თუ ამბობ რომ მე ცეცხლში გავიარე და არ დავიწვი, ეხლა დაისაბუთე რატო არ დაიწვი და აი ესეთი რაღაც იყო. ანუ მიხვდი, ამას გაყევით, დაცალეთ ფაქტებისგან გარემოებები, დაივიწყეთ რეალობა და ჩართეთ მხოლოდ ლოგიკა, რომ იქ ცხოვრობთ და თქვენ გრამატიკული ნიუანსებით, ფაქტობრივი ისა, რას ვეძახით ჩვენ, პუნქტობრივი შედარება. ეს არის ყველაზე მთავარი რაღაც, თქო გითხარით. პუნქტებად დაყოფილი პასუხები შედარება ერთმანეთთან იწვევს ლოგიკური სინთეზს. ეს შეუძლებელია, როგორც მათემატიკური ფორმულასავით გამოდის მერე. კარგით, აბა შემდეგი შეცდომა ალექსანდრე, ისა საბინა გისმენთ, მიუყვეთ ესე. მე-13. იცით რა მაინტერესებს? აქ რა გიწერიათ მე-11-ში? მე რა გითხარით უпростоრად პასუხი? D მას.
არა ხო არა რაღაც ამერია აქ ესა მე-11-ში არის B მეგობრებო ჩარლზ პირველის თავია ეს მაქსიმილიან რობესპიერის არ არის არა მაქსიმილიან რობესპიერი ესეთი არ იყო ჩარლზ პირველის თავი ესეთი ულვაშები ჰქონდა ჩარლზ პირველს ილუსტრაციებზე კიდევ ისა აქ რა გიწერიათ მე-15-ში გემა მე გემიწერი მე-15-ში კი ბატონო სწორია პოლონეთის დროშა სადმე აი სიმბოლო სად დაინახე მარიამ რომ აქ არის პოლონეთი აი რის აი მაშინ ეგ მაინტერესებს გასაგებია მაგრამ აი თეთრი თოვლი რასთან ასოცირდება პირველ რიგში ზამთართან და ზამთარი რუსეთთან ასოცირდება ანუ ძალიან სიმბოლური ეგ სპეციალურად იყო თოვლიანი ფოტო მაგიტომ აქ ჩართული ეგ სიმბოლური ან რაღაცები ეს არის სიმბოლო თქვენ თუ სიმბოლოები ისწავლეთ და თქვათ ილუსტრაცია მოგივიდათ მარტივად გაიაზრებთ მე მაგას კარგით ნუ ეს არის აქ არის G კიდე იყო სადმე ილუსტრაცია კარგი აბა მე-13 წაიკითხე საბინა თქვენ რა შეცდომა დაუშვით აქ რა გაქვთ აქ მე-13-ში დენა აბა წაიკითხე პირველის რომელი ქმედება გახდა ოსმალეთსა და ინდოეთის სამეფოს შორის ხრესირის ომის მიზეზი განაზოგადე, ესე იგი პირველ რიგში მეგობრებო დაიმახსოვრეთ ეს უკვე უნდა იყოს მექანიზებული. პირველი არის განზოგადება კითხვის, მეორე არის კონკრეტიკა დეტალების, აქცენტის დასმა, მეოთხეა 4-დან 2 სავარაუდოს, 2 ყველაზე არასწორის გამორიცხვა და მეხუთეა პასუხი. მერე მეხუთეს რო იპოვით, იწყება ახალი 5. პირველი პასუხის შესაბამისობა კითხვის აქცენტთან, მეორე პასუხის შესაბამისობა ქრონოლოგიურად ეპოქასთან, მესამე პასუხის გამართულობა გრამატიკულად, მეოთხე პასუხში შესავალი მსჯელობა დასკვნა იყოს, მეხუთე არ შეიცავდეს ფაქტობრივ შეცდომას და პუნქტობრივი შედარების შაბლონით სინთეზირდეს სხვასთან ან გამორიცხვის მეთოდი გამოიყენოთ. ეს არის 10 რაღაც. ეს უნდა აკეთოთ სულ. ჯერ პირველი 5, მერე მეორე 5 პასუხის შედარება უკვე. აქცენტთან თუ პასუხი ვერ შედარდა, აზრი არ აქვს თქვენს პასუხს. პასუხს რომ მიიღებ, აი წეღან რო გააკეთებ. აქცენტი რო დაგესვა წეღან სწორად, პასუხი უნდა შეადაროთ აქცენტს. სწორი აქცენტი რო დავსვი, იმ აქცენტს ემთხოვეთ ჩემი პასუხი, თუ საერთოდ სხვაგან გავედი, ანუ რა შევუკვეთე რა ჩამოვიდეს პრინციპია რა. ხო, ანუ ესე არ დაგემართოთ, იმიტომ რომ ხან რას უკვეთავს და რაღაცა სხვა რამე ჩამოდის და რაც შევუკვეთეს ის უნდა ჩამოვიდეს. ეგაა მთავარი აქ. გისმენ საბინა, წაიკითხე. ანუ ხომას არის მეფე, რომელმაც რაღაცა გააკეთა და მოწინააღმდეგე რაღაცა გააკეთა და ორი სახელმწიფო გაგიჟდა, თან ისე გაგიჟდა, რომ რა ვიცი მე, ეს ვიყოფილაო, ეს ალქაჯიო ეს და რა უნდა გააკეთოს ვიღაცა მეფემ ისეთი, რომ ორი ვებერთელა სახელმწიფო, აი წარმოიდგინე საქართველო რა, ეხა როგორი ეგეთი სახელმწიფო რო ხარ, ეს იმე აქეთ ამერიკას რო ნერვებს უშლი, იქეთ რუსეთს და აქეთ ევროპას, ანუ აი კობახიძე როზი ხარ, ეხლა კობახიძე ყოველდღე ნერვებს მიშის ეგეთი ტიპი ხარ, კობახიძე ხარ და რა გსაკეთებს კობახიძე ყოველდღე. ჯარი შემოიყვანე, ჯარის შემოყვანი ეგ არ არის უნიათოა დაქცეული. გარნიზონის გამძევებელი ეგ არ არის, რითი უნდა გააძევოს ჯარი არ ყავს. ვიღაცა დაშადო სიკვდილით. ნუ კაი. აკრძალო ტყვეები. აი, აკრძალე. მაგალითად აკრძალა პირბადეების გაკეთება. რა ვიცი, რაღაცები აკრძალა, 1000 იდიოტობა, რა თქმა უნდა ამას. იგივეა აქაც, აი კობახიძე, რა თქმა უნდა სოლომონ პირველი ვერასდროს ვერ იქნება და დიდებული მეფეა, მაგრამ ლოგიკა, პასუხამდე მიხვედი აი კამფეტივით. შენ გეწერა რა? მე მეწერებდი.
D B ხო? ანუ A და G გამოვიწყდა მას და D და D. იცი რა, ნახე. დიახ, რა იფიქრეთ აბა გისმენთ? ანუ თუ ფოთიდან იმ ქალაქიდან თუ გააძევდა იმ ქვეყნის ჯარს, მაშინ ომს გამოუცხადებდა რა და ამიტომ მოდი. მეგობრებო, ხანდახან მეც კი მინდა რომ ძლიერი სახელმწიფო ვიყოთ, მაგრამ ნუ გავიწყდებათ რომ საქართველოში ვცხოვრობთ, რა ძალიან გთხოვთ. ანუ საქართველოში ვცხოვრობთ ჩვენ და ჩვენი ქვეყნის ისტორია არის ასეთი. ძალიან იშვიათი მომენტები გვაქვს, ახლა სოლომონ პირველი ნამდვილად დიდებული მეფე იყო, ხაზგასმით ვამბობ, მაგრამ ჩვენ არ გვქონდა ძირითადად ისეთი ძალა, რომ ვიღაცები გაგვეძევებინა ჯარის შემოყვანა რუსები არასდროს არ დაგხმარებიან ჯარით. როცა დაგვეხმარნენ, იქაც გვიღალატეს. როცა გვჭირდებოდა ერთი თვის მერე მოვიდნენ. ანუ ეს რა დახმარებაა? ხო? ანუ აი მაგალითად კრწანისის ბრძოლა რო გავიხსენოთ. მოკლედ, სიკვდილით დასჯა. ეხლა მე თუ ლევან აბაშიძეს სიკვდილით დავსჯი მოღალატეს, კაი იყოს მოღალატე. ეს უფრო გააღიზიანებს ოსმალეთს თუ ტყვეების აკრძალვა. აი ლოგიკა ისა კითხვა დასვი. გარნიზონის გაძევება. B-ს რატომ გამორიცხავთ, იცით? იმიტომ რომ B არის პატარა ქვეყნის სინდრომიდან გამოსარიცხი. ლოგიკაა ეს ასეთი. ჩვენ ვართ პატარები და ჩვენ ლოგიკურად ვერ გავაძევებთ ფოთიდან ოსმალურ გარნიზონს. და მე ერთი კითხვა მაქვს, შენ ეს იცოდი რომ B იყო, ანუ ფოთიდან გააძევეს გარნიზონი სოლომონმა? სიმართლე გითხრათ, მას ხერს ეს ომი ისე კარგად არ მახსოვდა და მინდოდა ლოგიკით გამეკეთა. ისიც ვერ გამეკეთე და დიახ. ეს უფრო რატომაც ნახე, ერთი საინტერესო დეტალია. შენ კიდევ სულ სხვა რამეს წავიდეთ. ეს ჩემი ლოგიკა რომ გამოვრთოთ და სხვა რამე ჩავრთოთ, ეხლა ნახე. ომის მიზეზს ეძებს საბინა. და ომის მიზეზი გაძევება უკვე შედეგი არ არის? ანუ მე ვფიქრე ოსმალების ხო ძლიერი იყვნენ და მეორე ომს გამოცხადებდნენ. ეხლა შენ დარეჯან დედოფალი ვიცი თუ მოგდის რაღაცეებ. აი მასავით. ანუ გარნიზონის გაძევება, აი ლოგიკას თავიდან რომ აძევებ ვიღაცას, შენ იქამდე ხომ ფოთიდან ეხლა გარნიზონი გააძევო ის კი არ არის, წადით აქედან უნდა ისინი წავიდნენ. ეს ხო არ არის რომ დაუძახებ ეხლა და ცენტრი ჩაურთა მუსიკები და შეწუხდნენ და წავიდნენ. ანუ უნდა იბრძოლო, მინიმუმ დაიპყრო ეს და ეს ფოთის რაღაცა აიღო, ესე მარტივი არ არის, მოკლედ. თან მით უმეტეს ჩვენ მცირე რიცხოვნობით ვიყავით ყოველთვის განთქმული, ჯარი ბევრი არასდროს არ ყავდა და იშვიათ შემთხვევები ვიცით ასეთი. მაგრამ სოლომონის ფენომენი რომ განვიხილოთ, კი შეიძლება, მაგრამ აქ არის ერთი საინტერესო კითხვა, ეს მოხდა თუ არ მოხდა? შენ იცოდი თუ არ იცოდი და თუ ეს არ იცი, ნახეთ, თქვენ თავარი რაღაც გავიწყდებათ, მეგობრებო. აი ესეთი ცოდნა თუ არ გააქვთ, მიდიხართ ლოგიკურად. სვამთ კითხვას, მე ვარ სოლომონი. რა უფრო გააღიზიანებს ოსმალეთს მაგალითად? ის რომ ერთი ქალაქიდან ჯარი გავუქციო და გავუძევო, თუ ტყვეები ავუკრძალო, მთავარი შემოსავალი. მოგეხსენებათ, რა ქვია იმას, იანიჩართა კორპუსში. მხოლოდ მონებით ავსებდნენ. ტყვეებით. სხვა მათი თურქი ჯარი იანიჩრებში არ იყო. ანუ ტყვეები იყო მთავარი შესავალი ოსმალეთისთვის. და რომელი უფროა ერთი ქალაქის დროებითი დათმობა რასაკვირველია, იმიტომ რომ ჩვენ ხო ვერ შევინარჩუნებთ თან მით უმეტეს ამას. ეგაა ძალიან მნიშვნელოვანი ლოგიკა. ამისთვის რა არის საჭირო? დასვა აქცენტი სწორად. შენეძებ ომის მიზეზს, ლოგიკურად ომის მიზეზი. რუსეთი ჯერ სად არის? ანუ რუსეთი ეპოქალურადაც ცდება. მოღალატე ლევან დადიანის დასჯა, ну კაი, დაგჭა ორი პასუხი და აქედან ეს იქნებოდა ალბათ ყველაზე ლოგიკური. მივხვდი მგონი ხო?
მარიამ, შემდეგი გისმენთ აბა შეცდომა. მე მქონდა მეორეში. მეორე. აბა წაიკითხეთ მეორე. ეხა იულიუს კეისარზე რატო შეგეშალა? გამოსდა როგორ განვითარდა მოვლენები იულიუს კეისრის პოულობის შემდეგ? და რა დაიწყო ხანგრძლივი ომი, რამაც რომის იმპერიის დაცემა გამოიწვია. დაიწყო ხანგრძლივი სამოქალაქო ომი, რამაც რა გამოიწვია რომის იმპერიის დაცემა. ერთი ფაქტობრივი დეტალია. აბა კიდევ წაიკითხე და შენვე თუ მიხვდები. რა ხდება ამ პასუხში? ნელა წაიკითხე. დაიწყო ხანგრძლივი სამოქალაქო ომი, რამაც რომის იმპერიის დაცემა გამოიწვია. რისი დაცემა? მე როგორ ეტყობა ადამიანს, რომ წლების გარტყმაში არ არის, წარმოდგენა რო არ აქვს წლების რა. აი, იცი რამდენჯერ დაგამარცხებთ, აი 100-ჯერ, წლებს სანამ არ ისწავლით. იქნებით ასე. იულიუს კეისარი ჯერ ხო ეგ არ იცი, როდის იყო იულიუს კეისარი, როდის მოკლეს? ვაიმე, აი არ ვიცი. მე ხო გაგაფრთხილეთ. არ ვიცი თქვენ გითხართ. აი გაგაგდებთ. ნახე რა გაგაგდებთ. აი უხეში სიტყვა, ნახე. არც მეტი, არც ნაკლები, ეხა ხო ვიმეორებთ თან ჩვენ თეორიას. და მივედით თითქმის 15 პარაგრაფი უკვე გავიმეორე. გაგაგდებთ. ანუ დარჩები ჰაერში, რაც კიდე ისქენი. წლები ისწავლე ძალიან გთხოვ. შენ აქ შეცდომა არ უნდა დაუშვა. რესპუბლიკური რომი, იმპერიული რომი. ხო? კეისარი იმპერიულში იყო თუ რესპუბლიკურში? მოდი ამით დავიწყოთ. რესპუბლიკა. ხო, всё, აი ნახე, შენ თუ წელი იცი, ეს თუ იცი რომ 44 წელს იყო, თუ იცი რომ იმპერია 31 წლიდან იყო, უკვე აცდენაა და მორჩა. ოქტავიანე, თუ იცი წელი. ხო? არა და იგ მეწერა თუიდან მას. მაშინ დაუშვი შენ ერთი მთავარი პრინციპი დაარღვია, რაც მე ბევრჯერ მithქვამს. რა არის ეგ მთავარი პრინციპი? რაც პირველად მოგდის გონებაში, ის 99% არის სწორი. რატო? ეს ფსიქოლოგიის კანონია. იმიტომ რომ შენ გონებას უნდა რომ სწორი პასუხი გითხრას. კიდევ ერთხელ ვამბობ. შენი გონება არ გატყუებს. თუ იცის, თუ არ იცის, არ იცის. თუ დააჭერ ხელს და ნერვებს მოუშლი, მოგაგდებს შეცდომით პასუხს. კიდევ ერთხელ ვამბობ. ამ პრინციპებს ან იმახსოვრებ და წინ ხარ სხვა აბიტურიენტებზე, ან არ იმახსოვრებ და ნუ ხარ სტანდარტული აბიტურიენტი. თქვენი გადასაწყვეტია. მე ვთვლი, რომ საკმარისზე მეტი იცით, მithქვამს და მივეგეტყვით, რომ თქვენ ისწავლოთ ზუსტი და კონცენტრირებული წერა. ნახე, კონცენტრირებულად უნდა წერდეთ. დეს რო არ და დე გეწერა? ხო. არა, გე, ხო, დეს რო არ დაწერდი, ნუ ეს გასაგებია უკვე და ის არის. ალექსანდრე, თქვენი შეცდომა? მე მქონდა ილუსტრაციის მეოთხე ნომერი მქონდა. ილუსტრაციის მეოთხე, ანუ 15 და 15 გქონდა აქ?
ის რასაც გქით წავიდეთ მე13 და ის კონდა. ანუ გავარჩიეთ. კარგი, მაშინ სხვასთან გადავიდეთ. ესე იგი დღეს ვერ შემრჩე ხელში რა, როგორ დაიძვრინე თავი. გისმენ აბა მარიამ? კიდევ თუ გაქვს შეცდომა. მას მე ქრონოლოგიურ შენა. კარგი, საბინა, შემდეგი შეცდომა, მორჩეთ ეს დავალება. მეცხრეში მაქვს. მეცხრე. აბა აქ რა გაქვს? მგონი წაღან აქ გემაქვს მას. მე ხაჭარი. მეცხრეში გე. აბა, წაიკითხე. ჩამოთვლითაგან რას არ ითვალისწინებდა გეორგიევსკის ტრაქტატის პირობები. დიახ. და თქვენ რა გეწერათ? ანუ აქ მე გემეწერა მას. ნახე, მე გავაფორმე რუსეთთან რაღაც ტრაქტატი და ეს ტრაქტატი რას არ ითვალისწინებს. რუსეთი რო ჯარით უნდა დამეხმაროს, ამას ითვალისწინებს თუ არა? მოდი, აი ნახე, ლოგიკას კი გავყვეთ, თავი დავანებოთ ცოდნას. მე ვარ სუსტი ქვეყანა, შენ ხარ ძლიერი. მე გავაფორმე შენთან ტრაქტატი. რა მინდა შენგან? ჯარით დამეხმარო. შეიძლება. შენმა იმპერატორმა ჩემი მეფე დაამტკიცოს. აი რამდენ ლოგიკურია ეს. შეიძლება ესეც, მაგრამ ნუ დათმობაზე თუ წახვალ, ნუ დაამტკიცე, კაი, ვინც კიდე დასვით აღწე. მაგრამ აი ბედა გეს დაუკვირდი. თუ შენ მეფეს მიმტკიცებ. ეს ხო საშინაო პოლიტიკაში ჩარევაა. ხო, იმიტომ რომ ჩემი მეფე, ანუ სახში უფროსი ვინ მეყოლება და შენ მეუბნები რომ ეს იყოს უფროსიო. შენ მიგეკითხება ჩემს ოჯახში, მე ვის დავნიშნა უფროს, ხო? ანუ ეს არის თავარი იდეა. და იგივეა ბეშიც და გეშიც, ანუ ეს გამოვიდა რომ ორი შინაარსობრივად ერთი და იგივე პასუხიდან არც ერთი არ არის სწორი. ამას არ დავუკვირდი მე და ხო, ეს უკვე არის შაბლონი, რომელიც შენ ნასწავლი გაქვს, მაგრამ არ გახსოვს. ორი შინაარსობრივი პასუხიდან, რომელიც ერთი მეორის გარდამავალი არსეთ გადადის გადმოდის, როგორ უნდა გაიგო. და აქ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პასუხი. სულ ყველაფერსო თავი დავანებოთ. აქ წერია ტერმინი საქართველო. და არსებობს საქართველო ასეთი ტერმინი მე-18 საუკუნეში? აბა რა არსებობს? ქართკახეთი. ხო? მაგალითად ქართკახეთი. დაშლილები ვართ, რა, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველო, მაგრამ დაშლილები ვართ, ქართკახეთი ცალკეა იმერეთის ან ცალკეა ეს ქვეყნებად არის თითქმის. ცალკე. და ეს ფაქტობრივი შეცდომაა, ყველაფერსო თავი დავანებოთ. ანუ არ ითვალისწინებს ეს. და თან როგორი ფაქტობრივი შეცდომა, იცი რომ მე ქართკახეთის მეფე ვარ და მე ისეთ პირობას ვეუბნები რუსებს. ანუ ერეკლე თან იმდენად ისეთი პასუხი გიწერია. მე ვარ ერეკლე და შენ ხო იცი რომ ტრაქტატი რის გამო გაფორმდა და ისეთი გაუბედურებული ქვეყანა რომ აქვს, რა დრო საქართველოს გაერთიანება გადარჩენაზე ვარ. კუჭი მიხმევა, პური არ მიჭამია ერთი კვირა, ისეთ დღეში ვარ. რა საქართველო, რა შემოერთება, რა გაერთიანება, ხო, ანუ რაზეა საუბარი? ანუ შენ აი ლოგიკას არ უნდა გაცდენოდი ფაქტობრივად, ისეთი ის არის მოკლედ. ასე რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, მეგობრებო, მე და ადრეს გითხარით, ერთ-ერთი გამოძე ხა აღარ დავასახელებ,
ისე დავწერე აი ამ შაბლონურ ტექნიკით, მე თვითონაც გავოცდი. ანუ ოღონდ ამას არ ვაჭარებ, არ მიმეცადინია იმ გამოცდაში. მაგრამ აი ამ შაბლონებით ისე დავწერე, ავიღე 65 ქულა. საკმაოდ მაღალი. მე თვითონაც გამიკვირდა. ხო და რა ვიცი, დაფიქრდით რა, ლოგიკა ძალიან კარგი რაღაც არის, რაც ფეოდალურ სამყაროში არ არსებობდა და გეუბნებოდნენ, წადი ახლა დაეჯახე კედელს და უფალი გადაგარჩენს. დაეჯახებოდა ეს კაცი კედელს და მოკვდებოდა და უფალი გადაარჩენდა მე სასუფეველში, ალბათ. იდეა ლოგიკურობის არის ის, რომ თქვენ ობიექტური რეალობიდან განსაჯოთ ყველაფერი. ობიექტური რეალობა როგორია? რომ ერთიც თუ მე ამას მეუბნება და მეორეც ამას მეუბნება, მართალი რომელია? ხო? ორივე ერთი და იგივეს თუ ამტკიცებს, მოდი, თავი დამანებეთ რა, ანუ არ გინდათ, აი ეს ძალიან მარტივი რაღაც არის ყოველდღიურ იმაში და ამის მიხედვით იგივეა B და G პასუხი. B ამბობს, რომ G-ში ჩემი იმით ხდება, ანუ G ამბობს B-ს. ანუ ეს გამომდინარე პასუხებია. და დაგრჩებოდა D. კარგით. მოკლედ, დაგრჩათ კიდევ განსახილველი პასუხები. არის რამე განსახილველი. კარგით, მაშინ მეგობრებო, ერთი ქრონოლოგია დარჩა მგონი, მაგრამ ვინაიდან ქრონოლოგია არ შედის, აღარ მინდა, ეხლა ეგ უბრალოდ წლების ცოდნის ეს არის. მაგრამ მაინც აბა მარიამ ნახოთ რომელზე გქონდა ეჭვი. მას მე 17-ზე. და რა გეწერა 17-ში? მას მე მეწერა პირველი, მეორე, მესამე. კარგი, ირაკლი კეისარმა როდის დაამარცხა იარმუქთან ბრძოლა ზოგადად როდის იყო? გიბრალტარი როდის გადალახეს? მას 636-ში არის. 711 და პირველი ლაშქრობა საქართველოში 655. 655-ში იყო. მერე დაალაგე ახლა. ანუ ისინი ამერია იყო. დაჟე იცოდი და ციფრები ვერ დაალაგე? და აი ესეთ რაღაც რო დაგემართოს, რას აპირებ მე? ხო, ამერანას ქრონოლოგია. კაი. რა მაგარი არგუმენტია. ეს ყველაფერზე მიუთითებს აქრონოლოგიაში არა და არჩევით ბოლონიაში დავუშვებ. კარგი, მოკლედ, ამით დავასრულოთ აქ